ხალხთა დივანიშვილი და მისი გარემოცვა არ აპატიებს, არ დატოვებს ხელისუფლებაში, არ შეარჩენს. აი ეს არის ეპოქის ფორმულა, ეპოქის ამოცანა, რომელსაც ჩვენ ვასრულებთ და შევასრულებთ. ეს საუბრობთ დივანიშვილის დასრულებაზე და ასე შემდეგ, ამ ხელისუფლების ხალხის სახლში წასვლაზე, როცა საუბრობთ. რამდენად აქვს ხელისუფლება საბაბი ისაუბროს, რომ არ არის საკმარისი რაოდენობის ხალხი? რესურსი ჭირდება პროტესტსაც, რუსთაველის გადაკეთებასაც. გასაგებია. ჯერ ერთი ძალიან ბევრი ხალხი აგერ ყინვა დეკემბერი დადგა უკვე და ამდენი ხალხი ამ სეზონზე მე არ მინახავს აქ. და მე მახსენდება ამ შედარებაზე, რომ თვლიან, რომ აი 1000 იყო, 10000 იყო, 20000 იყო, მეტი არ იყო. იმას კი არ აქვს მნიშვნელობა, რამდენი იყო. რა მესიჯი მოაქვს საქართველოსგან აქ მომსვლელ დელეგატებს? საქართველოს 80% ოცნებობს, ერთი პერიოდი ხო ოცნებობდა ივანიშვილის მოსვლაზე, ოცნებობს მის წასვლაზე და მის დაჟჟაზე. ეს ხალხი იმათი დელეგატებია.